რა ვიყიდე სუპერში 200 ლარად და 50 თეთრად, ყველაფერი შევიძინე ფასდაკლებით. პირველი არის ასეთი სამარიღე და საპილპილა. 67 და 60-ის ნაცვლად გადავიხადეთ 33 ლარი. საკმაოდ კარგი ხარისხია. ეს ზედა ნაწილიც შეგვიძლია ჩვენი სურვილისამებრ დავარეგულიროთ. რატომღაც მეგონა რომ ამას საფქვავი ქონდა, მაგრამ შევცდი, უბრალოდ ჩასაყრელია. ან მომწონს რომ ქვემოთაც ესეთი ფეხები აქვს და მაგიდაზე ძალიან ლამაზად და კოხტად დაიდება. ჩვენი ბურგერების ვიდეო თუ ნახეთ, ალბათ შეამჩნევდით, რომ ბურგერის ხორცს ვაბრტყელებდით პიურის საჭყლეტით. ამიტომ რო დავინახე ეს ძალიან გამიხარდა. ამაში მოათავსებ ხორცს, დაპრესავ და იქნება იდეალურად მრგვალი ფორმის საბურგერე ხორცი. 25 ლარის ნაცვლად გადავიხადეთ 12 და 50. გაზზე მივიდე კარგი შემთხვევით და კიდე კაი ვიგრძენი სუნი. თორე მიიტრუსა ყველაფერი. ხორცი იხარშება და ლამის ხანძარი გავაჩინე. შემდეგი არის კარტოფილის საჭრელი და 77 ლარის ნაცვლად გამოვიდა 38 ლარი. ძალიან კარგი და მყარი პლასმასია. აი აქ უნდა მოვათავსოთ კარტოფილი, შემდეგ დავაწვევით და აქედან გამოვა უკვე დაჭრილი. მოყვება ორი ზომის ბადე და დაგვიმზადებს 10 მილიმეტრიან და 13 მილიმეტრიან კარტოფილებს. და როცა დავდებთ მაგიდაზე, შეგვიძლია ესე მოვუჭიროთ და უძრავად განთავსდება. მოვათავსოთ კარტოფილი, გადავუჭერ ამას, რათა კარგად დამაგრდეს, ნახე ზედაპირზე. რა ადვილი იყო! ძალიან კარგად დაჭრა. მომიწონა. მიზეზი თუ რატომაც წავედი სუპერში იყო ტაფები. რა ტაფა არ მქონია, რა ფასიანი, იაფიანი, ზვირიანიც, მაგრამ არც ერთით არ ვარ კმაყოფილი. და სიამოვნებით მივიღებ თქვენგან რჩევებს ტაფებთან დაკავშირებით. ჯემინაის დახმარებით შევარჩიე ტაფა. 5 თუ 6 ნაირი ვარიანტის ფოტო გავუგზავნე და საბოლოოდ ეს მირჩია. ეს არის გრანიტის. ბრაბანტიაზეც ფასდაკლება იყო და 72 ლარის ნაცვლად გადავიხადე 36 ლარი და ეს არის 20 სანტიმეტრიანი ვარიანტი, ესე კვერცხის შესაწვავად. მეორეც ისევ ბრაბანტიას გრანიტის მოდელი შევარჩიე, უბრალოდ ეს არის 30 სანტიმეტრი, საკმაოდ დიდია. ფასი იყო 118 ლარი და ფასდაკლებით გამოვიდა 59 ლარი. ბოლოს გამოვაყოლე ხელს ასეთი კონტეინერების ნაკრები, რომელიც არის იდეაში უსაფრთხო პლასმასისგან. წესით პლასმასის კონტეინერებს აღარ ვყიდულობ ხოლმე, მაგრამ ამ ბოლო დროს დამჭირდა რაღაცეების შესანახად და ვფიქრობ პლასმასიც წავა მაგ საქმეში. ამიტომ შევიძინე ესეთი 7 ცალიანი ნაკრები, რომელიც 39 ლარის ნაცვლად ღირდა 19 ლარი. სულ ეს იყო ჩემი შენაძენები და ტაფებზე ველოდებით თქვენს რეკომენდაციებს. ძალიან დამეხმარებით.